ალბათ ყველა დედას ის რაც ყველაზე მეტად უნდა არის მისი შვილის უსაფრთხოება, ჯანმრთელობა და მშვიდობა. და ეს ნამდვილად ასეა, თუმცა ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვერ ვახერხებთ ხოლმე ბავშვს ავარიდოთ ყველა ის გარემო ფაქტორი, რაც გავლენას ახდენს საბოლოო ჯამში მის განვითარებაზე, ნერვული ფსიქიკის ჩამოყალიბებაზე და ასე შემდეგ. სტრესი, რომელსაც ყოველდღიურად გავდივართ უფროსები, კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ ყველაზე მეტად სწორედ მათზე აისახება. მიმდინარე მოვლენებს, რა თქმა უნდა, არ ჩემ რუბრიკაში ავუვლი გვერდს და უნდა ითქვას ისიც, რომ მაშინ, როდესაც ჩვენ მუდმივად საუბრობთ იმაზე, რომ ეს ომი არის ამ ბავშვებისთვის, რომ ამ ბავშვებმა უნდა იცხოვრონ თავისუფალ ქვეყანაში და სამყაროში, უნდა ვიაზრებდეთ ძალიან კარგად, რომ კი ეს ასეას, თუმცა ის რაც ახლა ხდება, ყველაზე მეტად სწორედ მათზე მოიპოვებს გავლენას და შესაძლოა ჩვენ მოვიპოვოთ ის თავისუფლება და სიმშვიდე, რომლისთვისაც ახლა უკრაინა იბრძვის, მაგრამ რა გავლენას პოვებს ეს ყველაფერი შემდგომ უკვე ბავშვზე, იმ ბავშვებზე, რომლებიც ახლა ძალიან პატარები არიან და სიცოცხლისთვის იბრძვიან ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. ისინი 1 წლის, 2 წლის, უფრო მცირე ასაკშიც უკვე ხედავენ ბრძოლას თვით გადარჩენისთვის, როგორ მოიპოვონ საკვები და ასე შემდეგ და ატირებულ დედას, მამას და ოჯახის სხვა წევრებს და ეს ალბათ ძალიან მძიმე სანახავია მათთვის. ჩვენ ყოველთვის გვახსოვდეს, რომ არსებობს რაღაცები, რაც ბავშვს უნდა ავარიდოთ ან არ უნდა ავარიდოთ, არ ვიცი, ამ კითხვაზე პასუხს მე ახლა მივიღებ. ჩვენ ახლა მივიღებთ ჩვენი სტუმრისგან, ნინო მარგულაშვილი, ნეიროფსიქოლოგი არის დღეს ჩვენთან ერთად. ნინო, დიდი მადლობა, რომ მოხვედი აი ამ მძიმე დროს და საკმაოდ მძიმე თემაზე სასაუბროთ. მინდოდა, რომ რადგან ჩემ რუბრიკას მე დედა ქვია, დღეს დედა მშობელი ყოფილიყო მთავარ როლში. ჩვენი სტრესი, რომელიც საბოლოო ჯამში, როგორც უკვე თქვი, გავლენას პოვებს ბავშვზე. როგორ ვმართოთ სტრესი, ოღონდ ამ შემთხვევაში ბავშვთან მიმართებით? უნდა ვაჩვენოთ მას თუ არ უნდა ვაჩვენოთ ეს სტრესი? მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში იმისთვის, რომ სტრესი მართოთ, აუცილებელია, რომ გავიგოთ, როგორ მუშაობს ჩვენი ნერვული სისტემა, რომ სტრესის გავლენა ჩვენ არ ვირჩევთ. ხო, ეს არ არის, რომ მე გადავწყვიტე, რომ ოკეი, არ ვაჩვენებ ჩემ შვილს არაფერს. ეს არის მდგომარეობა სტრესული სიტუაციის დროს, რომელიც ცვლის გონება, კითხულობს რაღაცა საფრთხეს, ინფორმაცია შემოდის და ჩვენ შიგნით იცვლება სხვადასხვა სისტემები. გუჩქარდება გულისცემა, იცვლება სუნთქვა, წნევა ან გვიწევს მაღლა, ან გვიწევს დაბლა. ხო, ჩვენ მთელი სისხლის გადანაწილება მიდის დიდ კუნთებში და ჩვენ ვგრძნობთ შიშს. და ამ დროს ჩვენი ორგანიზმი, ხო, ხდება ძლიერი, ჩვენი ფოკუსი ვიწროვდება და მოტივირებულები ვხდებით. რატო აკეთებს ამ ყველაფერს გონება? იმისთვის, რომ ჩვენ დავიწყოთ მოქმედება, რომ გადავრჩეთ. ანუ ეს ყველაფერი მინდა, რომ პირველ რიგში დავაფასოთ, რას აკეთებს ჩვენი ეხლაც ამ წამს და ამ პერიოდის განმავლობაში ზოგადად მუდმივად ჩვენი ორგანიზმი ჩვენთვის, რომ ჩვენ გადაგვარჩინოს, რომ ჩვენი აი ეს დღევანდელი დღე აწმყო, გადაგვატანინოს იმისთვის, რომ მერე ვიფიქროთ მომავალზე. ანუ ეს სტრესი ჩვენზე მუდმივად მოქმედებს. ჩვენ შინაგანად შეცვლილი არის სისტემების მუშაობა და დარღვეული არის ბალანსი. და იმისთვის, რომ ეს ბალანსი ისევ დაუბრუნდეს, ეს დისბალანსი დაუბრუნდეს ბალანს, ჩვენ სხვადასხვანაირად ვიქცევით. პირველ რიგში ეს უნდა გავიგოთ, ანუ დიდი ხნით ეს არის ძალიან მაგარი რაღაც, რომ ჩვენ გადავრჩეთ, ფიზიკურად ძლიერდებით. თუმცა ეს არის უსარგებლო ადამიანების ცხოვრებაში. ხო, ეს არის დროებითი სიძლიერე, იმიტომ შეიძლება ამ შემთხვევაში მე მაგალითად მემართება, რომ აი ბოლოს აი ვეცემი და უბრალოდ აღარ შემიძლია. იმიტომ ცხოველების შემთხვევაში ეს სიძლიერე არის მართლა დროებითი ხანმოკლე. თავი დააღწია ლომს და მე აგრძელებს ისევ ბალახის ძოვას, ცისცქერას, ზებრა და ასე შემდეგ. ადამიანების შემთხვევაში განსხვავებით ცხოველებისგან, ზუსტად იგივენაირად ირთვება, გრძნობთ ბრას, გვინდა რომ ვიღაც დავგლიჯოთ, ან გრძნობთ შიშს, გვინდა რომ გავიგზეთ, მაგრამ ვერ გავრბივართ. ხო, არსად არ არის გასაქცევი, სახლში ხარ. თქვათ, თუ ეხა საქართველოს ავიღებთ, ხო? ბრაზის შემთხვევაში ვერ დავგლეჯთ. ხო, ჩვენს პარტნიორს ამ ვიღაც იმ ადამიანს დავგლეჯთ, ერთ ადამიანს, მაგრამ ხო, ვერ დავგლეჯთ ამ სახლში. არ არის სასარგებლო, ხო? ვერ გააკეთებ ამ რაღაცებს და შესაბამისად ვიწყებთ, მე გუჩდება ფიქრები, იმიტომ რომ ვერ მოქმედებთ აი ამ შინაგან ცვლილებებზე და მოგდის უამრავი ფიქრი. ფიქრი დანაშაულის განცდის, ფიქრი უსამართლობის, ფიქრი უსუსტურობის, ყველაზე დიდი განცდა ალბათ ეს არის. ხო, ეს ყველა ამ ყველაფერთან ერთად ამდენ ენერგიას რო დებ და ფიქრობ და ცდილობ ეს ქნა ისქნა და შედეგი რო არ მოდის. ზუსტად ამ დროს ადამიანიც და ცხოველიც გრძნობს უსუსურობის განცდას. ამ უსუსურობას ადამიანებში მოყვება უიმედობის განცდა. უსუსურობასთან და უიმედობასთან ერთად ხვდებით ფრუსტრირებულები.
და მე ეს უკვე ძალიან ადვილია რომ შენ ჩავარდე დეპრესიაში ადამიანი ხა ბატონო აი აქამდე დაუძლურდეს და რატო დავიწყე ნერვული სისტემით რომ ჩვენ თუ ეხა გავიაზრებთ ამას რომ ჩვენი ორგანიზმი იბრძვის ზუსტად ისევე არის ამ გააქტიურებული როგორც ზებრას რომ ლომი მოსდევდეს ან უკრაინაში ის ადამიანები ქარიან მშობლები და ბავშვები ხო ჩვენ ზუსტად მაგიტომ უნდა დავიწყოთ ერთმანეთის დახმარება რომ ჩვენს გონებას ჩვენ განგაშის სისტემას უსაფრთხოების სიგნალები გაუგზავნოთ პატარ-პატარა მომენტებშიც კი რომ არ გადავიწვათ რომ ის რაც რა მიზანიც ჩვენ გვაქვს ხო რომ აი ჩვენ შვილებს შეუქმნათ დაცული გარემო მიუხედავად იმისა რომ ბევრი უსამართლობა ხდება და ეს ცხოვრების ნაწილი არის ამისთვის გვჭირდება ენერგია და თუ ჩვენ და ამიტომ ვცდილობ რომ მე პატარ-პატარა ცვლილებები შევიტანო ყოველდღიურობაში რომ მე გამოვყოდრო როდის უყურებ საინფორმაციოს ან როდის ვცდილობ რომ შევამოწმო რა ხდება. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ამოგვეწურება ეს რომ დაჯდება ბატარი. ნინო, აი რეალურად კი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მხარდაჭერა. იგივე სოციალურ ქსელში მე ვსაუბრობ რომ უგზავნით ჩვენ ამ შემთხვევაში უკრაინაში დედებს, მშობლებს, აი ამ მხარდაჭერას მათთანდა ეს მიდის, მაგრამ აი მეორე არის საბოლოო ჯამში როგორც არ უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს დღის ბოლოს ყველანი ვრჩებით მარტოები ჩვენ შულთან, ჩვენს ოჯახის წევრებთან და ასე შემდეგ. არსებობს ორი ვარიანტი, ხო? აი ჩემ შემთხვევაში მე ხში, ნუ ჩემი შვილი 1 წლის არის და ასევაკეთებ ხოლმე რომ შესაძაც მართლა თავს ვერ ვიკავებ და ცრემლი მომდის ვთილობ რომ ეს ცალკე ოთახში გავაკეთო ხო ყოფილა მარტო სხვებზე არ ვილაპარაკებ ჩემ შემთხვევაში 13 წლის მანძილზე ყოფილა რომ უბრალოდ ისე დავის სტრესზე რომ არ მაქვს იმის ძალა არ მაქვს ფიზიკურად რომ გავუღიმო ვეთამაშო და რომ თხოვს რომ მატარე ვატარო აი რა ხდება ასე დროს იმიტომ რომ თუ მოვიკრებ ძალას ხვდები რომ მე უარესად მარტყავს ეს სადღაც და ამ დროს მე მჭირდება დასვენება ხო და ეს თამაშიც ნაძალადევია და მგონია რომ ბავშვები ამას ყველაზე კარგად ხვდებიან რა ხდება როგორ შეიძლება რომ ამ შემთხვევაში ბავშვს მივუდგეთ? როდის შეიძლება ბავშვთან დავიწყოთ არსებულ ვითარებაზე საუბარი და რა ფორმით? პატარა ბავშვ ჩვილებთან და თქო 20 წლამდე ბავშვებს ყოველთვის უნდა ვეცადოთ რომ მაინც ავარიდოთ ეს არ ვაჩვენოთ. არა, აი ამ თემაზე საუბარი ხო? საუბარი მის თვითონ სტრესის გამოხატვა. სტრესის გამოხატვა სწორად აღნიშნე შენ რომ შენ რომ დამალო ხო და რაც ნერვულ სისტემაზე თქვით ეს ჩვენ სხეულში იგრძნობა სხეულიდან გამოდის ჟონავს ეს ყველაფერი და მე რო ჩემ შულს ვეთამაშები და ამ დროს გული მიფანს ქალებს და გონებით სხვაგან მარხო ბავშვი გრძნობს ამ ყველაფერს ბავშვი რო გრძნობს ამას ვერ ხვდება რა ხდება გონია რომ ეს არის მისი ბრალი რაღაცა რაღაცას ისე ვერ აკეთებს კარგად დედაცულად არის არ ვიცი რაღაცა შეეშალა ანუ შენ ხარ მისთვის მთავარი ფოკუსი და ამიტომ ის რო გრძნობს რომ მესიჯები მოდის რაღაცა საფრთხის შემცველი თვითონაც ავტომატურად კი არ ფიქრობს ბავშვი ავტომატურად ბავშვის გონებაც იწყებს და სხეულით ცვლილებას და ბავშვიც იწყებს შოფოთვას და სწორად შეიძლება რაღაცა მოისროლოს. ხო, რაღაცას აპროტესტოს. რაღაცა გააკეთოს. ისეთი ამ დროს შენ უცბად გაოგნებული ხარ, რომ რატო დააგდეს ჩვენ ხო თამაშობდით და ას მის კომუნიკაცია ხდება. ოღონდ ეს იყო სრულიად ავტომატური. მე შენ ბრაზდები ამ ყოველფერზე, მე ისიც მე და ბოლოს რო ატირდები თან, არ ვიცი, ნერვები რომ მოგეშლება და უცბად შე რომ მიხვდები, რომ ვაი, რას ვაკეთებ? ჩაეხუტები შენ შულს და მე შერიგდები. ანუ ზოგადად ეს პროცესი ხდება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა დედამ მიაქციოს ყურადღება საკუთარ მდგომარეობას. თუ ყავთ დამხმარე ადამიანი, პარტნიორი, მონაცვლეობა გააკეთე. თუ ხვდები რომ შენ აღარ შეგილია, ხო და ეხა უბრალოდ ამის შესაძლებლობა არ გაქვს, სთხოვე მეორე ადამიანს, რომ გთხოვ შენიყავი დღეს, ჩამანაცვლე, სანამ მე ჩემ საკუთარ თავს ვიზრუნებ. კი ბატონო, მაგრამ აი აქ უნდა გკითხოთ, რადგან თქვით რომ ვერ ავუბლით უკრაინას გვერდს, ხო? ის რასაც ახლა თქვენ მე მეუბნებით, ეს არის რეალურად უკვე ფუფუნება იმ ადამიანებისთვის, რომლებიც თავშესაფერში 24 საათი იმყოფებიან შვილებთან ერთად და ერთადერთი რაზეც ფიქრობენ, არა ბავშვის გართობა და იმწამი არის კარგი ხასიათი, არამედ გადარჩენა თავიანთი შვილების, ხო? აი ამ შემთხვევაში აი ცოტა მოზრდილ ბავშვებსაც რო ვისაუბროთ, როგორ ვაწუდით ინფორმაციას? ეს არის რომ რეალურად როგორც დიდ ადამიანს ხატავთ რა ხდება, ვუყვებით თუ ვულამაზებთ ან გადავუტანთ ყურადღებას, აი რას ვაკეთებთ აი ასე დროს, როცა სიტუაცია ცოტა სხვა არის. ზოგადად იცი რა არის, განსხვავებული მიდგომები, უბრალოდ ახლა ფილმი მახსენდება, ხო? ცხოვრება მშვენიერია, იქ мама როგორც ცდილობს, რომ ეს ყველაფერი თამაში იყოს და ის კი არა რომ გავჩუმდეთ, ანუ როგორ
მნიშვნელობა მიანიჭეს სხვანაირი ბავშვისთვის. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ზოგადად რჩევა არის, რომ პირველ რიგში უკვე ცოტა დიდ ბავშვებს და მოზარდებს ჩვენ უსვამ შეკითხვებს. შენ რას ხედავ? რა იცი ამის შესახებ, რა გაიგე და ასე შემდეგ. თუ ახლა სულ მუდმივად ერთად ცხოვრობ და მართლა თავშესაფარს ვეძებ და ერთად გავრბივართ, იქ ამის ლაპარაკის დროც არ არის შეიძლება, ხო? ამიტომ იქ ხარ შე, რომ დე ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ. თავი რა არის, რომ ჩვენ ერთად ვართ. აჩვენ ერთი რომ ერთად ვართ და მეორე რომ ჩვენ ვიპოვით გამოსავალს, ოკეი? ჩვენ ახლა ვაკეთებთ რაღაცას, რომ გადავრჩეთ. ჩვენ ვეხმარებით ერთმანეთს, იმიტომ რომ ადამიანებისთვის, კაცობრიობისთვის ერთმანეთი არის ძალიან დიდი ძალა, რომ მე ვხედავ, რომ შენ ჩემთან ერთად ხარ და ჩვენ ერთად რაღაცას ვაკეთებთ. აი ნახე, საჭმელი გაუყავით, ახლა გავრბივართ, ანუ მოქმედებაში ხარ. და მოქმედებაში რო ხარ, ანუ შენ ეს ძალა გაქვს და იქ რაღაცებს ვერ გრძნობ იმ მომენტში. აი მერე რო დამთავრდება, მერე რო სადღაც უსაფრთხო ბუნაკს ვიპოვით, რომ ცოტა ხანი დავრჩეთ, იქ უკვე ხო, არ ვიცი, ახლა ძალიან რთულია რა ამაზე ლაპარაკი. იქ შეიძლება მართლობლად იყო და უბრალოდ ჩახუტებულები იწვეთ. ხო. აგარც სიტყვებიც არ გჭირდება მაგ დროს. იქ სად თუ სადმე საუბარი არის საჭირო, იქ ისევ ამბობ, რომ ოკეი, ხო, აი ეს და მოხდა. ეს არის ძალიან სამწუხარო და ჩვენ ზუსტად ამისთვის ვიბრძოლებთ, რომ სხვა ადამიანებს, შენ შვილებს და შენ მეგობრებს იგივეს განცდა აღარ მოუწიოთ, რომ შვიდობა იყოს, ანუ რომ დავანახოთ, რისი გაკეთება შეგვიძლია უკეთესი სამყაროსთვის. მთავარი რჩევა ალბათ მაინც რაც მივიღეთ არის ის, რომ ფიზიკურადაც და მორალურადაც ჩვენ მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ვიყოთ ჩვენი შვილების გვერდით. მესმის, რომ ახლა ამის რჩევაც კი უადგილოა, იმიტომ რომ ზოგს უბრალოდ არ გამოდის და უწევს, რომ საკუთარ შვილს გამოემშვიდობოს და კილომეტრების იქით გაუშვას, მაგრამ აუცილებლად ეს დედები, უკრაინელ დედებზე მოგსაუბარი, შეხვდებიან თავიანთ შვილებს და მერე იქნებიან ერთად და მე დარწმუნებული ვარ, რომ მათი წყალობით ჩვენ აუცილებლად მოვიპოვებთ იმ თავისუფლებას და მშვიდობას, რომელიც ასე ძალიან გვინდა ჩვენი შვილებისთვის.